მოგესალმებით. თქვენ დავაკავშირდით საქართველოს კონტროლის პალატას. გთხოვთ აგრეთვე ჩიდა ნომერი აქ დაელოდეთ ოპერატორს. გამარჯობათ. გამარჯობათ. გავატენო, გურიანიუსიდან გაწუხებთ. აა, თქვენ გუშინ დარეკეთ, ხო? დიახ, დიახ. ერთი წუთით, ერთი წუთით. ალო. დიახ, გავატენო. უკაცრავად, რა დაკავშირებით ეკავთ თქვენ? გავატენო, წერილი შემოვიტანეთ თქვენთან 30-ში, 05/2012-ში. და გვაინტერესებს ეს წერილი ვის დაეწერა, პასუხი არ მოგსვლი არავისგან თქვენგან. ლევან ბეჟაშვილის სახელზეა წერილი და ეხება ჯიმშერ დობორჯგინიძეს, თქვენს დაცვის თანამშრომელს. აჰა, გასაგებია. ამჟამად ეს თემა განხილვის პროცესშია. დასავლელად ეს არ ვიცით, ჯერჯერობით ვისიეთ წერილი და ამ ეს გადმოდეთ ეკრანამდე გაერკვეს, კარგით? უკაცრავად 20 დღე გავიდა უკვე და ყოველთვის მეუბნები. მე მესმის, მაგრამ დიახ. ამ საკითხში არა, მაგრამ კონტროლზე ხედავთ, რომ კალკულის პროცესშია ეს საქმე. ქაბატონო, ვის დაეწერა ის მითხარით გადამამისამართით და მე თვითონ გავარკვევ შემდეგ. ჯერჯერობით არავის ასე თქო, განხილვის პროცესშია. განხილვის ვინ განიხილავს ქაბატონო, უწყებაში ხო განიხილავს ვიღას კონკრეტული პირი წერილი? ვის სახელზეც არის ალბათ შემოსული, ხო უშუალოდ. თქვენ ვიმძანდებით უკაცრავად? აქვს დეპარტამენტი დავარმე. სახელი და გვარი მითხარით თქვენი? რა მნიშვნელობა აქვს? ქაბატონო, კონკრეტულ ოფიციალურ პასუხს მცემთ ოფიციალური უწყებიდან ჟურნალისტა. როგორ არა აქვს მნიშვნელობა? ვის ვესაუბრები, ხო უნდა ვიცოდე? ადმინისტრაციული დეპარტამენტის რიგის თანამშრომელი. სახელი და გვარი ხო აქვს? ძალიან დიდი. არა აქვს, ხა რა მნიშვნელობა აქვს? ნუ ვერ გავიგე აქ დაკითხვაზე ვარ ხო? არა, ქაბატონო, დაკითხვაზე არ ხარ. მე თქვენ იკითხეთ წერილი, მე მცემთ პასუხს, რომ განხილვის პროცესში და ვინ არის რა სხვა საჭირო აღარ გავა. გადმურეკეთ იქით კვირაში და ქაბატონო ერთი წამით, ერთი წამით, ერთი წამით. დიახ, დიახ. რეკავ კონტროლის პალატაში უწყებაში მეკითხებიან ვინ ვარ. პასუხობ, რომ ვარ ჟურნალისტი გურიან ნიუსიდან. დიახ. ვარ კონკრეტული პირი, ჩაოლებრად პასუხობ. ძალიან განხილვის პროცესშია, ასე ვთქვა. ქენა გადმურეკეთ იქით კვირაში და იქნებ მანამდე პასუხი იქნება. და ვადები არა აქვს ამ განხილვის პროცესს? ადღიანი ვადა გაშვებულია უკვე. ხა კი ბატონო. ხო და რო გესმით, ჩვენც გვაინტერესებთ, რომ ადღიანი ვადი ან პასუხი და გესმით. მე ვეკითხე, რა შემიძლია ძალიან. ამიტომ ვისაც გადმოვეკითხე, სავარაუდოდ შეიძლება იყოს. ბატონო, იქეთ კვირა, თქვენ ვადებს არ ცნობთ საჯარო ინფორმაციის ან საჩივრის განხილვის ვადებს? ვიცი დაახლოებით 10 დღე როგორ გუწერეთ. ბატონო? დაახლოებით 10 დღე როგორ გუწერეთ? არა, დაახლოებით 10 დღე არ არის. თქვენ თუ მანდ გიდევთ წერილი 30-ში არის შემოტანილი, ამიტომ დაახლოებით კი არა, ზუსტად 20 დღეა გასული. იქეთ კვირას ძალიან გთხოვთ გადმოვეკეთ და სავარაუდოდ პასუხი გვეთქვით. არა, იქეთ კვირას 30 დღიანი ვადის გაშვების შემდეგ, ქალბატონო, ჩვენ გვაქვს 30 დღიანი ვადა, რომ მიუმართოთ სასამართლოს. ამიტომ იქეთ კვირას ჩემი პრობლემაა. ჩემი პრობლემა არ არის. მე გეუბნები თქვენს ვალდებულებაზე, რომ პატი შემდეგ გეცნობები. ჩემი ვალდებულება, ქალბატონო, იქეთ კვირას გადმოვეკეთ, იქეთ კვირას. პასუხი ხომ უნდა გაგეცათ 10 დღის შემდეგ, იხილავენ თუ არა ამ წერილს, ან ვინ იხილავს ამ წერილს? ან საერთოდ მიიღეს თუ არა წარმოებაში ეს საჩივარი უბრალოდ განსახილველად? ნუ ხა წერილი შემოსულია, ესე იგი მიღებულია უკვე, ხო? და განიხილავენ. და გასაგებია, ვინ განიხილავს? ესეც საიდუმლოების შემცველია, პიროვნება, ვინც ამ წერილს. ჩვენ ვართ თანამშრომლები ადმინისტრაციული დეპარტამენტის და ვიცი, გვაქვს ეს ინფორმაცია. იქით კვირას გადმოვიდეთ 15-ში. ახლა მე თქვენ საუბარს ვიწერ, ამიტომ თქვენი სახელი და გვარი მაინტერესებს, ვიმზანდებით თუნდაც რიგითი თანამშრომელი. ნახვამდის და იქით კვირაში გადმოვიდეთ, ძალიან გთხოვთ, სავარაუდოდ პასუხი გვეწევთ. სახელი და გვარი მითხარით თუ შეიძლება?